ჩვენ ბავშვები მოკალი და ჩენეორ ხო? აა ისე მოკალი, მომაღლე შეიძლება და ხეჭერ ჩოლები ავტომატო. იმათ რა ეჭერათ? ავტომატები ხუბარპორს. ხუბარპორს ხო და ორი ტომარა ხუბარპორს. RPG-ები ხო? დაახლოებით 20 ერთეული ეკვადენისტების ხუბარები კონკრეტულად ამათ. ეე ვერ გან ხელისგანზე ვერ მოასწრებ. არა. საიდან შემოვიდა? ერთი მოგვიდა სპეციალიზაცი. ბიუაში დააჭრეს, ერთი ჯარისკაცი დააჭრეს კიდევ და ერთი. საიდან ჩამოვიდნენ ეგენ? აი კეთილი გარგული სამართლებრივი შეფერ. ფეხით იყო მოსულე მოყოლა. არა, მანქანით მოყოლა. რამდენიმე წამში, 10 წამში მოყოლა მანქანა. ხო. პოროლას კიდის. ხო. პოროლა როყია ესეთი მანქანა. და ჩამოქვეითდნენ ერთ და 4 წრე შემოვიდა ბაზაზე. არა, ვერ მოახერხა. აი ესე მიმართული აფეთქება იყო, ხო? მიმართული აფეთქება იყო. ბაზაზე. ავტომატი მოარტყდნენ და ესე. ეგრევე ორი და რო სამი 4 არა მაგრამ 4 მოკრა შეიძლება შენ სამი და მე 4 ვინ მოყვა ბავშვებმა ისწორეს რა რამე ისწორეს მე 4 ეს დაბასაა შეფეთქებით თვითონ ამანქანის ეს ამანქ ხო ხო და სადილეკ შილთი დიოკი კარაში ვიყავ სასანებრო დარაში აი ესე იგი ისე ხმა შემოვიდა ეს ნამშო თორ ეს პარიერ გამოანგრეს მე მითხა და მე მიმართული ისე ყავდი სამერიში ნახულია სულაში ბატონ პრეზიდენტი მე სამერიკში იყო აბა რა მოხდა შეიძლება რავხელ არავი ეს თილისმანიას უნდა ატაროთ აწი არაფერი აღარ მოკლა ამ ხერში მოხდა და გაგიტეხა თუ რა გამიგიდა და შეიძლება და მეორე ბატალიონის სახელით